მოგესალმებით ჩემო ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. ტარო მაწვდის კონკრეტული ადამიანის ცხოვრებას. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვინც ახლა მიყურებთ. ამიტომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მომისმინეთ, მიყურეთ და დავიწყოთ ტაროს საჯარო გაშლა. ეს არის ორაკული ლენორმანის, თქვენ სინაშია ლენორმანის ორაკული, აი ასეთი. მინდა აღვნიშნო, რომ აი ეს ორაკული ყოველთვის კარგ ინფორმაციას მაწვდის ხოლმე. კეთილი ორაკულია, მე ასე შევარქვი, კეთილი ორაკული. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასე თემაზე. რა მოიჩქარეს თქვენკენ, რა მოიჩქარეს თქვენკენ უახლოეს 7 დღეში. აი ეს 7 დღე, ეს ერთი კვირა, ხო? რითი იქნება აღსანიშნავი თქვენთვის? პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. რა მოიჩქარეს თქვენკენ? აბა ნახოთ. ორაკული გაიშლება ორ ვარიანტად. ამბობენ, რომ ორაკული არ ტყუისო. ნახოთ აბა, თითოეული არკანი შეიცავს რაღაც ინფორმაციას. და ნახოთ აბა, რა ინფორმაცია ამოვა თქვენთვის, ჯერ პირველი ვარიანტისთვის ნახოთ, რა ინფორმაცია ამოვა თქვენთვის. უახლოესი 7 დღის პროგნოზი, რა მოიჩქარეს თქვენკენ ამ 7 დღეში, რითი იქნება აღსანიშნავი ეს 7 დღე თქვენთვის. აბა ნახოთ. პირველი ვარიანტისთვის. თქვენი სიხარული, აი ამ სიტუაციაში, რა სიტუაციაში იმყოფებით, კარგად გრძნობთ თავს, გაწონასწორებული ხართ, თქვენზე მუშაობს აი ეს სიტუაცია, თუმცა რა ვუყოთ აი ამას, ამას რა გავუკეთო ამას მე. ეს არის ვალეტის ყვავი, რომელიც არის ცრუ ადამიანი, რომელიც გაჩვენებთ თავს ისე თითქოს, აი თქვენია, თითქოს უყვარხართ, თითქოს გიждდება თქვენზე. ვერ დავმალე. თუმცა მომწონს თქვენი ეს რაღაც ესეთი თქვენი მხიარული განწყობა, რამდენი ხანიც ხართ ამ პიროვნებასთან, ყოველ შემთხვევაში კარგად გრძნობთ თავს. შეიძლება გიღირთ ეს ურთიერთობა, შეიძლება თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ასეთი სიტუაცია, იტყუებთ თავს, მაგრამ მოგწონთ ეს სიტუაცია და ხართ. ესეთი ურთიერთობებიც არსებობს. ვნახოთ აბა, შემდეგ პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები ამ უახლოესი 7 დღის. 7-იანის ხმლები. 7-იანის ხმლები, ჩემო კარგო, ეს არის არკანი. ენერგოვამპირიზმს აქვს ადგილი ვიღაცის მხრიდან. მესიჯი მოდის თქვენკენ და აი ეს მესიჯი იხსნება და კითხულობთ რაღაცა ინფორმაციას, რომელიც მაინც და მაინც არ მოგწონთ. ეს არის ენერგოვამპირი, თქვენგან მიაქვს აი ვიღაცას, აი ამ ინფორმაციით ენერგია თქვენგან მიაქვს. ის იკვებება თქვენი ენერგიით. გესმით? აბა შემდეგ ვნახოთ კიდევ არ დამთავრებულა. 7 დღის პროგნოზი, რა მოიჩქარეს თქვენკენ? რა მოიჩქარეს თქვენკენ? გზის გასაყარზე დგახართ, ჩემო კარგო, თქვენ რაღაცა გზების გაყოფა ჩანს. სავარაუდოდ ეს რაღაც ამ ურთიერთობას უნდა ეხებოდეს. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ, რა მოიჩქარეს თქვენკენ, ნეგატიური და პოზიტიური ასპექტები. ჯერჯერობით ვერ მივადექი რაღაც იმ პოზიტიურ ასპექტებამდე და ჯერ კიდევ ვკითხულობ რაღაც უფრო ნეგატიურ ასპექტებს. გზის გასაყარი, თითქოს ადამიანთან დაშორება, თითქოს რაღაცა სიტუაციასთან დაშორება ჩანს. ამასთან ერთად კიდევ რაღაცა ახალი ამბავი მოდის. შეიძლება აი ამ ამბავმა გამოიწვიოს აი ეს თქვენი დაშორება, თქვენი გზების გაყოფა, რომელ გზაზე წახვალთ, ნუ ეს უკვე თქვენი ასარჩევია. და აი აქ ჩანხართ თქვენ, ეს ეხება ქალბატონს. ეს ეხება 2+2, ეს არის 4, 4-იანი ციფრი 4, რომელიც გაწონასწორებულობა, ჰარმონიზაცია, რაღაცა გაწონასწორება ხდება, თითქოს
მიზეზ შედეგობრივი სიტუაციად გება თქვენ ცხოვრებაში. აი ესეა საჭირო, გესმით? ეს სიტუაცია თითქოს აი ესე უნდა დამთავრებულიყო. აი ესეთი გაგრძელება უნდა ქონოდა ამ სიტუაციას. სხვანაირად არ შეიძლებოდა. თქვენ ამას ინფორმაცია უკვე გექნებოდა თქვენ ცნობიერად. თქვენ ამას ინტუიციურად უკვე ხვდებოდით, რომ ასე მოხდებოდა. თუმცა იტყუებდით თავს, იმიტომ რომ თქვენ ეს გინდოდათ, გესმით? თქვენ ეს გინდოდათ, რომ ესე მომხდარიყო. თქვენ თორე იმის ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ თქვენ ტყუვდებოდით. არა, თქვენ იტყუებდით თავს. იმიტომ რომ ყველამ ვიცით ჩვენ რა სიტუაციაშიც ვყოფთ ცხვირს და რა სიტუაციაშიც ვყოფთ ფეხს, ხო? და რა სიტუაციაშიც ვიძირებით და ცხოვრობთ. ყოველთვის ვიცით ჩვენ ეს როგორ განვითარდება, საით მიდის, საით მიგვაქანებს ეს სიტუაცია. თქვენ თქვენი ნებით ხართ ამ სიტუაციაში, მინდა გითხრათ. მაგრამ იცით რა არის, ხართ, მაგრამ თითქოს აი ეს თქვენი მფარველი ანგელოზი თუ თქვენი მფარველი რაღაც ენერგიები მაინც სხვა გზით, თქვენ მფარველი ენერგიებს სხვა გზით მიყავხართ. არ დაგვიმთავრები ამ შვით დღეს ეს საუბარი, ნეგატიური და პოზიტიური ასპექტები. ისევ და ისევ ამოვიდა, მოკლედ ვერ აი ეს ვერავცდი ამას. მოკლედ მთავრდება რა, ვერ შევალ ამაზე, ვერანაირად ვერ შევალ ამაზე ეს ურთიერთობა და საბოლოოდ ამოვიდა კიდევაც ეს. მოკლედ მთავრდება ეს ურთიერთობა. ყველა ვარიანტში მთავრდება. და ვნახოთ აბა რა პოზიტიური ასპექტები ჩანს და რა ნეგატიური კიდევ. კარგით ხა. ახსენებ კიდევ ნეგატიურს, აბა იქნებ გრძელდება. აი ჩემო კარგო, როგორც იქნა, დაიძრა პოზიტივი, ძალიან კარგი პოზიტივი, ისეთი კარგი პოზიტივი, რომ საერთოდ გადახურავს აი ამ ნეგატივს და მოდით ეს ჩვენ დავხუროთ, ხო? ეს არ გვინდა, არც ის არ გვინდა, არც ის არ გვინდა, მოდით ეს იყოს. აი გადახურავს აი ამ ყველაფერ ნეგატივს, აი ეს თქვენი პოზიტივი, რაღაცა კარგი ამბავის აი ნიშნები ჩანს, აი ამ შვიდ დღეში, რომელიც თქვენს წინ არის, რომელიც მოდის ეს კვირა. ფაქტიურად უკვე დაიწყო, დღეს ორშაბათია და აი ამ კვირაში, ესე იგი, მოიჩქარეს რაღაც ძალიან ძალიან კარგი. შეიძლება ეს აისახოს თქვენს კარიერა ბიზნესზე, შეიძლება ეს აისახოს თქვენს პირად ცხოვრებაზე. ყოველ შემთხვევაში აქ ჩანს როგორც კარიერული მიმართულებით წარმატება, ასევე პირად ცხოვრებაშიც წარმატება. კაროლის მეფე. ესა მეფის მონეტები. ჩანს ძალიან ძალიან კარგი შემდგარი პიროვნება, სერიოზული ადამიანი, რომელსაც შეგიძლიათ დაეყროთ, დაუჯეროთ და აი შეგიძლიათ იერთგულოთ და აი თქვენი მეგობარი, ნამდვილი და თუ ეს პიროვნება გახდება თქვენი მეუღლე, თქვენ შეიძლება ჩათვალოთ თქვენი თავი აი ყველაზე ბედნიერ ქალად, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე კარგი მეუღლე. გესმით? აი ეს მამაკაცი. მოდით ვნახოთ აბა რა პერსპექტივა აქვს ამ მამაკაცთან თქვენს ურთიერთობას, დიდება უფალს. ნახეთ, ამ შეკითხვასთან დაკავშირებით ამოვიდა აი ესეთი ორი ძალიან ძალიან მაგარი, ყველაზე უბედნიერესი არკანები, რაც კი შეიძლება არსებობდეს ორაკულში. ესე იგი, აი ის ნეგატივი რომ დავიწყე, ის შეცვალა აი ამ პოზიტივმა, ამისი ჩანასახი ჩანს უკვე აი ამ კვირას. აი ეს მოიჩქარის თქვენკენ, აი ამ კვირაში აი ეს ინფორმაცია მოიჩქარის, შემოკარგებო. მინდა დასკრინოთ აი ეს ორი არკანი თქვენთან მიმართებაში, როგორც პროგრამა, რომელიც დაგეხმარებათ თქვენ, რომ აი ასე წარიმართოს თქვენი ცხოვრება. არამარტო ამ კვირაში, არამედ შემდეგაც დაეხმაროს აი ეს პროგრამა თქვენი ცხოვრების გაბედნიერებას, გაპოზიტიურებას, რომ მეტი პოზიტივი შემოვიდეს როგორც ფინანსური თვალსაზრისით, ასევე პირად საკითხებში. ასეთი იყო პირველი ვარიანტის პროგნოზი. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ თუ რა მოიჩქარეს აი ამ კვირაში, ამ უახლოეს შვიდ დღეში თქვენკენ, რა მოიჩქარეს, რა ნეგატიური და რა პოზიტიური ასპექტები, რისთვის უნდა იყოთ მზად.
რისთვის უნდა იყოთ მზად? მეორე ვარიანტისთვის, რა მოიჩქარეს თქვენკენ? რა პოზიტიური და რა ნეგატიური ასპექტები მოიჩქარეს თქვენკენ? დაიწყო ნეგატივით. ესე იგი, აქ ჩანს ხმლების პაჟი მამაკაცის მხრიდან. მოჩანს რაღაც თითქოს დასრულება, რაღაც გასუფთავება, რაღაცა სივრცის, ენერგეტიკული სივრცის გასუფთავება, რომელიც ეხება აი ამას, ურთიერთობას, მამაკაცთან ურთიერთობას. ეს სივრცე უნდა გასუფთავდეს, ძალიან არის რაღაც ენერგეტიკულად დაბინძურებული. პირდაპირ მოითხოვს, რომ გასუფთავდეს ეს, რაღაც გადაიხედოს თითქოს ეს ურთიერთობა, გესმით? ეს ურთიერთობა გადაიხედოს. აგრეთვე 11, 1 პლუს 1 გვაძლევს 2-ს და ეს 2 ნიშნავს დუალობას. თქვენ ჩახართ გაორებული, რაღაც ვერ გადაგიწყვეტიათ როგორ მოიქცეთ, რა გზას დაადგეთ, რომელი ვარიანტი აირჩიოთ თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ისეთი პერიოდი დგას ახლა თქვენ ცხოვრებაში. კიდევ ვაგრძელებ ახლა, რა მოიჩქარის აი ამ ერთ კვირაში, რა მოიჩქარის? რა მოიჩქარის თქვენ? თქვენ გახართ აი ამ უსიამოვნების პირისპირ, აი ამ ნეგატივის პირისპირ, ხო ხედავთ აი თქვენი ყურებით? რაღაცა პროცესი ხდება თქვენ ცხოვრებაში, რაც უნდა გავიდეს თქვენგან, გესმით? რაც არის გამსვლელი. ეს არ იქნება უმტკივნეულო, მინდა გითხრათ თქვენთვის. ეს იქნება ემოციური გარღვევა თქვენთვის. მაგრამ აქვე გეტყვით, რომ რაც მთავრდება ჩვენ ცხოვრებაში, იქვე იწყება ახალიც, ხო? ამიტომ თქვენ უნდა იფიქროთ ახლა, რომ ეს თუ დამთავრდება, აუცილებლად რაღაცა დაიწყება. ხომ გესმით? აუცილებლად რაღაცა დაიწყება და მოდით ახლა ვნახოთ, რა იწყება. რა მოიჩქარეს თქვენკენ? აშკარად რაღაცა მთავრდება, რომელიც ძალიან გწყინთ. ნახოთ, რა იწყება. აი, არაყოვნებს ინფორმაცია და გაწვდით ასეთ ინფორმაციას. იწყება რვიანის მონეტები. რვიანის მონეტები, ეს არის თქვენი მონდომება. და ეს არის საიდუმლო, ასე ვთქვათ, ბურატინოს გასაღები, ოქროს გასაღები, რომელიც აღებს რაღაცა, გასაღებს, კარებს და მის მიღმა არის ჯადოსნური სამყარო. აი ამ კარების მიღმა თქვენთვის არის მართლაც რაღაცა ბედნიერება და მალული, ბედნიერება, სიკეთე, სიხარული და აი ეს შესაძლებლობა, აი ეს საშუალება არის თქვენს ხელთ. აი ამ ბედს რო იტყვენ, თქვენ თვითონ ჭედავთ, გესმით? თქვენ თვითონ უნდა გამოჭედოთ ეს ბედი თქვენი უნარებით, თქვენი გონებით, თქვენი ჭკვიანური ნაბიჯების გადადგმით. რაც მოხდა, მოხდა. რას იზავთ? გაუშვით თავის გზაზე, ეს იყო წამსვლელი და გაუშვით. სამყარომ ასე მოინდომა, რომ თქვენ უფრო დაკვირვებული ყოფილიყავით, შემდეგ უფრო ჭკვიანური ნაბიჯები გადაგედგათ და გაქვთ შანსი, რომ გადადგათ ნაბიჯი და გადადგით. გადადგით ნაბიჯი. თქვენ გაქვთ ამისი რესურსები, ამისი პოტენციალი, რომ თქვენ ეს რო იტყვენ შეხსნათ აი ეს კარები რაღაცა ბედნიერებისკენ და ეს გასაღები თქვენს გონებაშია და თქვენს აზროვნებაში, როგორ უნდა მოიქცეთ. საკრალური ციფრი 3 პლუს 3 6 6-იანი, რომელიც მატერიალურ დონეზე დედამიწიდან აი ეს ენერგია გიმაგრებთ ზურგს, ასე ვთქვათ. დედამიწის მიწის ენერგია, მატერიალური ენერგია თქვენ გამაგრებთ, გამყარებთ, ასე თქვენს ნიადაგზე მყარად დგეხართ. ასე რომ ხელშეწყობა გაქვთ დედამიწის მხრიდან, მიწის ენერგიები, მატერიალური ენერგიები. შემდეგ ვნახოთ ამის შემდეგ როგორ გაგრძელდება, რასასწაულია, რა მოიჩქარეს თქვენკენ? ბედი. ბედი, ეს არის ცხრიანის თასები, თქვენი კმაყოფილება ჩანს ყველა დონეზე, სასწაულია. მაგრამ რა არის იცით, მოიჩქარის კი ბატონო, ეს არის დაკავშირებული ფუძესთან, უძრავ ქონებასთან, სახლთან, ოჯახთან. ოჯახთან არ არის გამორიცხული დიდი პერსპექტივა, რომ თქვენ დაოჯახდეთ, გაბედნიერდეთ. ან მეორე ვარიანტიც არის, რომ რაღაცა უძრავი ქონების ყიდვის პერსპექტივა ჩანს თქვენთვის, უძრავი ქონების. აბა შემდეგ ვნახოთ, ეს უკვე ცდება. ცდება თქვენს ერთ კვირას. აბა ვნახოთ.
Stabiluroba, stabiluroba, moich karit quenget bedinirba, romelit sikniba, stabiluri bedinirba, gesmeet, quentusikniba, ragaz, stabiluri bedinirba, drisgzaze gairgova, es oela peri. Ekusianis hmlebi, akamudis, migratia. Արարի գամորից խոլիրոմ միգրացիա մողտես անշեից վալոտ ծացխորեբելի ադգիլի անսխակվեր անաշի գադախվիտ էտ դրոյպիտ, այն մոգ լետ, այն շեց վլախտ է, բագես մին տրաղացած դկենի ծխովրեպիս է ուլի սիտուածիս շեց վլա Ես մոգիտանդ այի չէ մոգ արգոնախիտ ամովիտակ, ինպորմացիա ռոմերից ջեր արիխսնեպա, մագրամ ես ինպորմացիա շեիցավ սինատլես կմաղոպիլեպաս, սինատլես ծեցխլիս ալի ռոգործ սխադրոսած միտքանուստկանությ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  Աթիանի մոնետ էվի, մոյի ասրեպա, ռաղաց թիտքոս ես արիս մեմ կույտրոլի, թիտքոս մեմ կույտրովիտ կատմոգ, շելբան մեմ կույտրովիտ կատմոգ էց էց ռաղաց ուծրավի կոնեպա, ես էց մոյի ասրեպա ամար կանշի, մեմ կույտրովիտ, ռաղաց Այ էսետի ինպորմացիա մոգված ոտա չվեն լենոր մանմա, ես եգի ուախլո էսի շվիտի դղիս պրոգնոսի, որակուլի գայիշալա տկվենտվիս որ վարիանտատ, ես եգի պոզիտի ուրդ է նեգատի ուրի ասպեկտ էպի ռիստվիս ունդա իղոտ մզատ, մեորը վարյանդի դան շեմից լետ հավիսութատ գաչվենոտ ծարմատ էբուլի արկանևիս կոմբինացիա, ռոմելմաց ունդա իմ ուշաոս տկենտան էրթատ, տկենտան մի մարդեպաշի ուպրուսորատ, այն ես մոյիչկարիս չէ մուկ արգո, մոյիչկարիս ես եգի ռա, այս է, թան միմ դորովի տավաղեն ու ես դավալագեպ, ռոմ իմ ուշաոս կենտան մի մարդեպաշի, ես արի երկարի պրոգրամա, դասքրինետ, շեինախետ, դա ես դագեղմարիպատ տկվեն, գարդա իմի սարոմ, տկվենի գոնեպիտ, տկվենի ազրովնեպիտ գադատ գավտ սոր նաբիջեպս, ես պրոգրամած ծագեղմարիպատ տկվեն, դա մոգցեմտ ասվտկատ կոմպասիս պունկցիաս շի ասրուլեպս, կոմպասիս պունկցիաս կոմպասի� Մոգրետ այի ասետի իղոչ վենի տղեմանդելի գաշլա, սաջարո գաշլա, դա տկենց ինաշե իղո, նախետ գավաչեր է աչեխվադը դատգա իսև այս կասաղեպի, դա ես իղոս չեմ թույսած, տկեն թույսած այսետի բետիներեպիս արդի իղոս ամերտք վիրաշի չվենտվիս, խելասվիս իղոս այս նրոգործ այկ զամքվլևի, այս արգանի իղոս չվենտվիս եսետի զամքվլևի, ոգրոս կասաղեպի, ռոմեզ չվենց գոնեպաշի է, չվենի գոնեպի տունդա վիս արգեպլոտտը գադավդգած սորի նաբիջ էպի։ Կամուխատ է տկենի մատլիրեպա վիդեոս կյամոտ, ես մատլիրեպա այուցիլ է բելի է, տկեն դիսոգործ էներգետիկ ուլի գացուլա, գամուցուլատ արոսա դա տկեն շորիս, ագրետույթ տկվենի մոծոնեպ, տկվենի թիտովուլի մոծոնեպա չեմ տույս արիս ձալիան միշնովովանի։ Հաչ է խվա պերսոնալ ուրատ արոս կարդիս կաշլիս պսուրվել տատույս շեգախսինեպ չեմ տելեպոնիս նոմերս խուտի ծխրա դասմուլ շեկ իտխվեպս է, տկեն ամ ինպորմացիտ իկնեպիտ կապտխիլ է բուլի, դա ամավետրոս շեի առաղ է բուլից, մինդագիս ուրոտ ճամպտելոպա, բետիներեպա կարգատ գոպնա, դա բետիներեպիս մումտանի գոպիլի գոս, այս էրթիկ վիրա, ռոմերից չվենց ինարիստա,
რომლიდანაც მოდის აი ესე ჩქარობს ჩვენკენ აი ეს პოზიტივი, აი ეს ბედნიერება. მინდა გისურვოთ ბედნიერება, წარმატება და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.